მიმები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Why up? It's BK. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და ბრუნდება მიმები, რაღა თქმა უნდა. ძალიან ბევრი პოსტი შემხვდა, ასე რომ უნდა გადაგვეღო 29, 29 დეკემბრის მერე, ხო, არ გადაგვიღია, ასე რომ ეს არის წლის პირველი მიმები. ჩაუჯექით, მოიმარჯვეთ სნეკი, მოიმარჯვეთ რაღა თქმა უნდა სანდომი და უყუროთ. რაღა თქმა უნდა, ჩვენი სპონსორია სანდომი. უმაგრესი პროდუქციით, უგემრიელესი ვაფლებით, უგემრიელესი ყველა ტკბილეულით. დიდი მადლობა მათ კიდევ ერთხელ რომ გვასპონსორებენ. სანდომის ტკბილეული დამზადებული არის ევროპული სტანდარტებით საქართველოში, რაღა თქმა უნდა, შეინძეთ უნივერსამში, ორ ნაბიჯში, ფრესკოსა და კარფურში. ასე რომ სანდომის უხდება ყავაც, ჩაიც, წყალიც, რა ვიცი, კოლა, ყველაფერი. ასე რომ დავიწყეთ. ნუ, სხვათა შორის სასტავ, სანამ დავიწყებთ მიმების განხილვას, აი ჩვენი საიტი. Slender BMG. ძალიან მალე შემოვიტანთ ტანსაცმელს, აქსესუარებს, ბრელოკებს, ჭიქებს და შესაძლებთ ჩვენს საიტზე შეძენას. ნახეთ, ესე სიმპათიური ტიპია პროსტა რა. საიტი ახლა სატესტო რეჟიმში არის გაშვებული, სულ მალე შესაძლებთ შეძენას, გაწერია ყველგან. იხოდება, წესით მალე დავასრულებთ. საკურიერო მომსახურება გვექნება, რა თქმა უნდა, საქართველოს ფოსტით სავარაუდოდ. ახლომახლო მიწოდება გვექნება თბილისის მასშტაბით, ან გლოვოთი, ან ვოლტით, ან რამე მიწოდების სერვისს ვნახავთ. პირდაპირ ჩემი სახლიდან არაფერ ქარხანა არ მაქვს. სასტავ დაბრენდილ სლენდერას მერჩს შეიძენთ. ასე რომ დაილოდეთ, ჩვენი არხის ისტორიის ნაწილის შეძენას შეძლებთ მალე. და სლენდერას ვიდეოებს უყურებთ სლენდერას ჭიქაში ჩაით ან მაიკით, როგორც გნებავთ. <laughs> სულ მალე იქნება ეგეც. Try not to smile jail. 100 რას ნიშნავს? Try not to smile. If you lose, I get released from jail here in Canada today. Go. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. Yeah. 6, 7 და დაწვით ცეცხლში. არ წავიდა 6, 7-ის დრო? რამ ჩაიფრინა? ოთოს ოპელმა. აუ, ოპელზე გამახსენდა. გუშინ ოპელი ამოვთხარე თოვლიდან. დაფარული იყო მთლიანად ვაზისუბანში, იმხელა თოვლია, იმხელა რომ მანქანებს ვეძებდით. რა იყო ეს? თოვლი კი მომენატრა, მაგრამ რასთანაც არა. არ დაიჯერებთ უბნის ბავშვებმა, რომლებიც ჩემი გამომწერები არიან, ჩემი ბიუსტი გააკეთეს თოვლისგან. მოიცა, უნდა განახოთ. მივატრიალებ კამერას, მოიცა. კიდე ერთ რიკროლს ვნახავ და დაგერხევა. ეს კითხვა უნდა იყოს შეტანილი მართვის მოწმობის გამოცდაში. სადაურია ქვეითი თუ ნაზუქს იქნევს? სურამელი. სიმართლეს გეტყვით, ნაპატიეთ, ვისაც ნაზუქი გებასათ, მაგრამ არ მიყვარს. ანუ, ვერ ვიტანაც არ არის, უბრალოდ არ მიყვარს ნაზუქი. ძალიან თუ მომშვიდება გზაში და ახლომახლო არ არის საჭმელი, მაშინ შეიძლება ერთი ორი ნაჭერი შევჭამო. ჩემი მეუღლე გიჟდება, ქეთი აფრენს ნაზუქზე. ამან всё, გაცურა საგიჟეთში? ბუბული გაქვს ყველა გიცნობს, ქალი კაცი პატარა. მაყუთს შოულობს ძმაო და მაყუთი. უფლობა წელში გაგწყვეტს, გახდის ქვეყნის სავარას. საღოლ ძმაო, რა ვარი სფინქსი გააკეთეს? აი ესაა კრეატივი. ყველა რო თოვლის ბობოს აკეთებს, ე? მოსცხეს სფინქსი, გვერდზე პირამიდა აუშენი და ეგ არის. უბანში გეჩნდება ეგვიპტე. აუ, ეს სწრაფად რო უნდა თქვა ეგ არის, ხო? უეჭველი. მაგრამ მე ვერ ვიტყვი ამას. ოჰო. მიმების ვერსია, როგორც ჩანს. ეი. დავსთიქ ბაგდი და დავრიკროლდი. მადლობა დიდი. და შენ ხო გითხარი? მაგის გამო არ გვის გიზავთ ხო? შენი ბრალია ყველაფერი. სად წავიდა? არაფერი არ ტკენია. ალბათ. Na melhor forma aí, ó. აუ, რაღაც ცუდი მიმია რა. Armado, ó. თა რო გაეკუა ბიჭო. აა პირდაპირ ჯოჯოხეთში ეს ბოლო მაგარი იყო. აა არაფერი გვიშველება, всё, ჩემთან ერთად მოდიხართ ყველა.. როცა მიკროფონის მაგივრად კამერას დააჭირე. მასეა. ოპა, Minecraft Pocket Edition-იტო, მოიცა? Slender BM თან განათებებით, მშვენიერი. მოდი Minecraft-ში Slender BM-ის თემატიკის ნაგებობას ვინც გააკეთებს, ანუ ყველაზე მაგარი ვინც იქნება, ის მიღებს მილიარდ მინქულას. სხვა ვერაფერი მოვიფიქრე. რა არის შენი ყველაზე დიდი შიშიო? ბიჭო ხო, ბაზარი არა. ეგეთი რაღაცა როგორ უნდა მოგივიდეს არ ვიცი. Soy libre. Adiós, mocosos. კარგად დააჯდა ძმაოს აღონა. სად არის? საქართველოშია ეს? My Winter Car Georgia-ო. და რა მანქანა, ლადაა? ლადას საჭეს გავს. აა, Volvo, კაცო რა ლადა, უი, აპატიეთ, მაგრამ Volvo-ა. Volvo დაიქაქება. დიზელია? საღოლ? ბლუდე ჩინელა. ყველაზე მაგარი სუნამო. Google-ში ვეძებ პასუხს გამოცდაზე და გამოცდის ზედამხედველი. ნუ აღარ გაგიჭირდებათ, ახლა AI არსებობს. მალე შემოიღებენ, რომ გამოცდაზე არავითარი AI. მაიცა ეს რა იყო? რას აწვეთებ თვალში? რა იყო ბიჭო ეს? ხო არ ხანდაო, ამას არ მოვილოდი. აუ ეს ვიდეო ნანახი მაქვს. დედამიწის რევიუო. 3 წელი მოიჩა თის გასაანლოქებლად, ტუტორიალს 18 წელი ვინდა, ბანი გედება 75 წლამდე. რესპაუნი არ არის pay to win. Sign in up. რეგისტრაცია 9 თვე უნდა. იმენა ეგ არის ძმაო. მე და სლენდერა უძოს მონასტერში. AI-ია ხო? თუ ვინმე არის ვინც ესე მგავს, არ ვიცი. მე ღამის 3 საათზე ვფიქრობ ჩემს ცხოვრებაზე, სანამ ჩემი 7 ხინკალი იხარშება. მეც მას ვფიქრობდი, სანამ ბავშვი შემეძინებოდა, ეხლა მაგის მოხარშვის დრო არა მაქვს. ღამის 3 საათზე ბედნიერად იღვიძებს ტასო. ნუ ძირითადად ჩემი მეუღლე იღვიძებს მასთან ერთად, მე სულც ვერ ჩამიდგავ მაგ დროს. აი დილის 5 საათზე უკვე მეც მეღვიძება. რთულია, მაგრამ საინტერესო გამოცდილებაა. Slender BM-ი და 200 კ. 200 კ-ზე მალე ახვალ და რამე მოიფიქრეო, რავი რა მოიფიქრო. დამიწერეთ კომენტარებში 200 კ-ზე რა გავაკეთოთ, შეთავაზებები. ამოვარჩევ საუკეთესოს. და მაგ საუკეთესოებს შორის, რასაც ამოვარჩევ, გავაკეთებ გამოკითხვას და ხო რა რაღაცა ისეთი არ დამავალოთ, ძალიან გთხოვთ. წვერის გაპარსვა ვსო, მოძველდა, აღარ გვინდა, არც თმის გადაპარსვა, ძალიან ბანალურია. რამე ისეთი ეპიკური. ყველა პუტინის გასვენებაში. ოკეი, ჩაგეთვალა. ოპა, შაურმა და სლენდერას ვიდეოები. მეც უნდა გადავცხვ ერთხელ შაურმა და მიმები. არ მოგენატრათ შაურმა და მიმები? ან საჭმელი და მიმები? ანუ მშია ხოლმე ვიდეოების გადაღებისას და მაგიტო ვიძახი. იდეალური AI-ს ტრეილერი. მაღალ ყურში. Merry Christmas. მოცოდა რატო არის? Nice. კაკო, სოსო, ჰიტა. ოკეი. უი, ეს ლენკა იყო? ლენკა ეს რა გაგიჩელიჩეს? Christmas is dead. I believe in you, Santa Claus. You've saved Makara Christmas Santa. 1,000 times. You're not even real. God. Oh, maybe this time, let Christmas save you. სიამოვნებით უყურებდი. აი სიამოვნებით. I'm Santa. ხო არ გადავ ეგეთ რაღაცა რომ გამოვიდეს მაგარი გაგასწორებს. აუ იუთუბერებმა ერთი კაი დიდი ფილმი უნდა გადავიღოთ რა, მაგარი იქნება. POV ეუბნები ნომერი დაწერეო და მართლა დაწერა. ახლაც არის ეგეთი თემები ნომერი დაწერე? I'm crying. I am hungry. I am angry. My name is Optimus Prime. I'm რატო იყო ეს სასაცილო არ ვიცი. ნუ მკითხავთ. My name is Optimus Prime. Round two. ანუ ეს არ გაიცის ნუ ჩელენჯი გაიცი? When your car's cold in the morning. Girls be driving like this, then saying oopsie, hee hee. Ka-dow. Ka-dow. ეს ყველაზე ნაღდია. Bro, she let you smash me. Boy, I was in that motherfucker like. Mama. აბა ციცილზე უფრო მეცილება ბიჭო. აა, ფუ. When she brushed my hair for school. Her, don't hurt her or else. Me. Oh, what? ეს ლეგენდა კაცია იმენა. Y'all is not Chick-fil-A. Please go back inside. Back in the days when you try talking back to your mama. Oh, God. That cow scared as fuck. შეშინებულია ზუსტი. Nobody. Gasoline when water falls on it. ვინც ინგლისური იცის, ამ თარგმნას არ ვაპირებ. დიახ, გილოცავ ახალ შელს. Nice. გრამატიკ. მოიცადე ეს რა იყო ერთი სამი? ნუ თუ ჯემალამ შური იძია. You see that yellow duck with red shirt on his right side? You see that yellow რა ვარ იმწეპა? Oh my God! საწყალი. მას გაკვეთილი არ ვიცი დამეზარა სწავლა. ყოჩაღ ათიანი აბა რა ძმო. ჩაბარებული გაქვს ათიანი და ყველაფერი. მაგისტრატურაც, დოქტორანტურაც და რა ვიცი, წითელი დიპლომები და ყველაფერი. მიღებული ხარ, აყვანილი ხარ ნებისმიერ სამსახურში. ჩემ თავს შევპირდი ექვსის მერე არ შევჭამ თქო და კატლეტი დავლი. მეც სენდვიჩს ვსვამ ხოლმე, ექვსის მერე აღარ ვჭამ. ეს რა ქენით ეს? რატო რანაირად? Photoshop-ით ქენით ეს? AI ამას არ იზავდა. ეს ვერ იზავდა. ტიტანიკი იძირებოდა ცოცხალი თევზები სამსარეულოში. საღოლ. Who are you? I'm Una. I'm Dos. And I'm Cuatro. What happened to Tres? Family friendly, ბექა family friendly. Bro is on another level. ეს რა ქნა ჩემი? რითი მოძრაობს ტიპი? ოპა, რიკარდოს cosplay. მიდი ძმა. Jingle band, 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 jingle band. ეი, მაგარი ბითი გაეძრო. ოპა, აქ რა ხდება, ჩემი გაე? მიმები! Epic intro. Nice. საღოლთან ერთად თქვეს. 1 მილიონი მიმქულა. მე ბატონო შეიძლება დამსაჯონ იმისთვის, რაც არ გამიკეთებია, მასწავლებელი? არა. მაშინ დავალება არ გამიკეთებია. მე და მასწავლებელი. Nice. გველი იდგა სიგარეტს ეწევდა და ფანდრიანი ნუ კი ეჭირა ხელში. აი ესეთი რაღაცა იყო დაახლოებით, სასტა რო იცოდეთ. მე ვუყურებ შენ ვიდეოებს სანდომთან ერთადო. ჯიგარი ხარ ძმაო. მასეც უნდა. და ესეც ასე სასტავ გავედით მიმების ბოლოში. იმედია მოგეწონათ, იმედია ცოტათი მაინც გაერთეთ და ცოტათი მაინც გაგამხიარულეთ, ჩემთვის ეგეც საკმარისი იქნება, რადგან საბოლოო ჯამში ამ კონტენტს ვისთვის ვაკეთებ, თქვენთვის რაღა თქმა უნდა. ძალიან მივასებით ყველას უღრმესი მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, მადლობა ასევე სანდომს, რომ გვერდში გვიდგას გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დისლაიქი დატოვეთ თუ არ მოგეწონათ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და. Peace!.